ჩვენ ყველას, ვინც ეკლესიაში ვართ, ყველას გვაქვს აღთქმა დადებული, რომელიც ასე ჟღერს: შეუდგები ქრისტეს. ეს არის თითოეული ჩვენგანის თავისუფალი პიროვნული არჩევანი. ენაზე არავინ არ გვექაჩება. ჩვენ როცა მოვედით და ეს მოსვლა გულისხმობს კიდევ მეორე აქტუალიზირებას, ნათლობის აღთქმისას. მე გავაკეთე არჩევანი. წმენა მომეცა გასაგებია. ჩემი დაცემული ბუნება თავისას ზიბუძვის ესეც ცნობილია. უამრავი პრობლემა აქვს ადამიანს ღვთისაკესავალ გზაზე. ყველაფერი ეს გასაგებია, მაგრამ ყველაფრის და მიუხედავად მე გავაკეთე არჩევანი, მე შეუდექი ქრისტეს. აი ამ არჩევანს წინ უსწრებს რწმენა განკაცებული ღმერთისა. ანუ ღმერთმა სამყარო რო შექმნა, მე რომ ის ხატა და მსგავსად მომიყვანა ამ სამყაროში. მე დაცემული რო ჩემს რეანიმაციას რო არაფერი არ შეველებოდა, თვითონ რომ მოვიდა ადამიანად და გალაქტიკების შემოქმედი რომ მოკვდა ჩემთვის და ჩემ რწმენა ხო ამას ნიშნავს, მე ხო ეს წამს, ხო ჩვენ ხო არ ვთამაშობთ, ეს აქ წამს და გალაქტიკების შემოქმედი რომ მოკვდა ჩემთვის და მე რო ეს წმენა მომეცა და ეს ცოდნა მომეცა რომ ეს ასია და აღფრთოვანდი, ჩემი გული გაისო და მე გავაკეთე არჩევანი, უფალო შენ მოგდებ ბოლომდე, მე შენ მოყვები ბოლომდე, შენ ახარ ჩემი ცხოვრების აზრისა და პიროვნული არჩევანი და როგორც კი მე ეს გადაწყვეტილება მივიღე, იმ წამსვე მთელი ეს ქრისტეს მიერ გაღებული ეს გონება მიუწვდომელი, ჩემი სიყვარულისათვის გაღებული გონება მიუწვდომელი მსხვერპლი, რომელსაც პავლე მოციქული მღვდელმოქმედებას უწოდებს, ეს ყველაფერი მე გადამარჩენს და მიხსნის. მაგრამ ამის მერე თუ ჩემ პიროვნულ არჩევანს რაღაცნაირად შევაფერხებ და იცი რა, მოდი დღეს აღარ მინდა. გუშინ მინდოდა წირვაზე მოსვლა. დღეს აღარ მინდა, ხვალე შეიძლება ისევ მომინდეს. გუშინ ხო ვილოცე, შეიძლება ხვალეც ვილოცო. აი დღეს მოდი არ მინდა. მოდი დღეს მოდი რა, დღეს მოდი მარხვას დავარღვევ. დღეს მოდი ცოტა სოდვას ჩავიდე, მე ისო, ანუ ჩემ პიროვნულ არჩევანს მე ვაჩერებ და ხანდახან თუნდაც ვამბობ, რომ არა, მოდი ღმერთო შენ დღეს არა, დღეს თავი დამანებ. აი ესეთი დამოკიდებულება, ესეთი მიდგომა არის ძალიან მძიმე რამ ადამიანის სულიერ ცხოვრებაში და პავლე მოციქულის სიტყვები გაგახსენეთ ებრაელთა მიმართ ეპისტოლე და როცა ამბობს, რომ ასეთი ადამიანისათვის, რომელიც კვლავ ცოდვილი ხდება, ცოდვილი არა ჩვენ ბუნებით სულ ცოდავთ, ცოდვილი ხდებათ, კვლავ ცოდვილი ხდებათ თავისი პიროვნული არჩევანით, უარს ამბობს ქრისტეზე, თუნდაც ერთი დღით, თუნდაც ერთი საათით, თუნდაც რაღაცა წამის ყოფაში, უარს ამბობს, ცოდვით კი არ დაეცა, უარს ამბობს. ეს არის თავარი ცოდვა, თორეც ყველანი ვცოდავთ. უა თვითონ პიროვნულად თავისი გადაწყვეტილებით ამბობს უარს, პავლე მოციქული ამბობს, ასეთი ადამიანისათვის სხვა მსხვერპლი აღარ არის, ღმერთი მოკვდა უკვე შენთვის, შენ გააკეთე პიროვნული არჩევანი და მეორე უცებ ამბობ, არა, მოდი დღეს არა, ხვალ არა, ზეგ არა, ან ცოტახანი არა, ეხლა მეზარება და ხან თვეები გადის ესე. ასეთი ადამიანისათვის ღმერთი მეორედ აღარ მოდის და ესეთი ადამიანისათვის ღმერთი მეორედ აღარ ყდება და პავლე მოციქული ამბობს, ასეთი ადამიანისათვის მსხვერპლი აღარ არჩება გამოსასყიდი. დაბა აღარ რჩება და მე ამბობ საშნიო სიტყვებს. ასეთი ადამიანისათვის რჩება რაღაც საზარელი მოლოდინი მომავალი მსჯავრისა. ეს არის ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში. წაიკითხეთ, ნახეთ. ქრისტიანობას ხანდახარ ვთამაშობ და გონია რა ხო, ნუ ღმერთის სიყვარულია და როგორც იქნება. არ იქნება როგორც იქნება. პასუხისგებლობა გვაქვს. სიტყვა გვაქვს ნათქვამი, შეუდგები ქრისტეს. ადამიანის სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. გაიხსენეთ უფლის სიტყვები, ყოველი უქმის სიტყვისათვის პასუხს აგებ. შენი სიტყვით გამართლდები და შენი სიტყვით დაიჯები. ადამიანის სიტყვა არ არის ცხოველის ამოძახილი. ეს ჩვენი შინაგანი მდგომარეობაა. დაინახეთ, რჩება რაღაც საზარელი მოლოდინი მომავალი მსჯავრისა. ესე ამბობს პავლე მოციქული. თუ მოსეს ჯული შეურაცხყოფელიო, მოსეს ჯული შეურაცხყოფელი ისჯებოდა სიკვდილით, რა საშინელება მოელის იმ ადამიანს, რომელიც ქრისტეს სისხლს შეურაცხყოფს. ამიტომ კიდევ ერთხელ აქაც ჩანს, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ ჩვენ სულიერ ცხოვრებას ვეთამაშებოდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ერთხელ დავიბადეთ, ერთხელ როგორც პავლე მოციქული ამბობს, ერთხელ ვიბადებით, მერე ერთხელ გარდავიცვლებით და ვაგებთ პასუხს. ერთხელ და ერთხელ.
აი ამ ხელად დიდი პასუხისგებლობით არის თითოეული ადამიანი ამ სამყაროში მოსული.